იცოდი, რომ სოკო საუკუნეების განმავლობაში გამოიყენებოდა როგორც ბუნების ძალა კეთილდღეობისა და ჯანმრთელობისთვის. სოკო აძლიერებს იმუნიტეტს, მატებს ენერგიას და სტრესის მართვასაც კი უმკლავდება. ამანიტა მუსკარია, იგივე ცადამყვანა, აძლიერებს იმუნურ სისტემას და ხელს უწყობს სტრესის შემსუბუქებას. აუმჯობესებს ძილისა და ცხოვრების ხარისხს, აქვს ადიქციის საწინააღმდეგო მოქმედება. კორდიცეფსი ცნობილია ენერგიისა და შრომისუნარიანობის გამაძლიერებელი თვისებებით, ზრდის ლიბიდოს და აუმჯობესებს ფიზიკურ ჯანმრთელობას. გამოიყენება დიაბეტის, შარდ-სასქესო სისტემის დაავადებების მკურნალობისას და ხვიძლის ციროზის განვითარების პრევენციისათვის. Lion's Mane, იგივე გულასოკო, რომელიც ცნობილია თავისი ძლიერი შემეცნებით და ნევროლოგიური სარგებლით. აუმჯობესებს ნეიროგენეზს, ამაღლებს განწყობას, ძალიან ეფექტურია ნევროზის, ინსომნიისა და დეპრესიის დასაძლევად. ეს მცირე ჩამონათვალია სოკოების მრავალფეროვანი ასორტიმენტის ბენეფიტებიდან. ყველა სოკოს განსხვავებული პოტენციური სარგებელი აქვს, რის შესახებაც ჩვენს ვებსაიტზე უფრო ვრცლად შეიტყობთ. მაგრამ როგორ განვსაზღვროთ გამოყენებისას მათი სრული პოტენციალი? წარმოგიდგენთ სოკოს ნაყენებს. სწრაფი, მარტივად გამოსაყენებელი გზა ყველა სარგებლის მისაღებად. შამანის მიერ წარმოებული ეს ნაყენები მზადდება ზუსტი დაბალტემპერატურული მოპოვების პროცესის გამოყენებით, რათა შეინარჩუნოს სოკოს ბიოაქტიური ნაერთების მაქსიმალური ძალა. პროდუქტი დამზადებულია საქართველოში. არის GMP სერტიფიცირებული და ლაბორატორიულად დამოწმებული. პესტიციდებისგან თავისუფალი და ეკომეგობრული. მოდი გრინლაბში ან შევკვეთე ონლაინ და წინ ახალი შესაძლებლობებისკენ.